გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. მოგესალმებით, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ, ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს. დღეს ჩვენი სასაუბრო თემაა საგზაო უსაფრთხოების რეფორმები, ინტერაქტივის კითხვა კი შემდეგია. რამდენად იცნობთ მოსალოდნელ ცვლილებებს, რომლებიც მანქანების ტექნიკურ შემოწმებას და დარღვევების კონტროლის ახალ მექანიზმებს ეხება 2.92.11.88 ან 2.92.11.99. ამ ნომრებზე შეგიძლიათ დარეკოთ და ამ თემაზე გამოთქვათ თქვენი აზრი, თქვენი პოზიცია, თქვენი მოსაზრება. ჩვენ სტუდიაში გვეყოლება ორი სტუმარი, გვექნება ერთი სატელეფონო ჩართვა, თუმცა თქვენც გაქვთ იმის საშუალება რადიოსონლებო რომ დარეკოთ და ამ თემაზე გამოთქვათ თქვენი მოსაზრება და თქვენი პოზიცია. 2.92.11.88 ან 2.92.11.99. ჩვენ სტუმრად გვყავს ორი ადამიანი, მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ საქართველოს ალიანსის უსაფრთხოებისთვის გამგეობის თავმჯდომარე ქალბატონი ეკატერინე ლალიაშვილი, სახელმწიფოებისა. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ მოგბრძანდი. მოდი დავიწყოთ დიალოგი გუშინდელი კონფერენციით, რომელიც თქვენი ორგანიზაციის ორგანიზებით გაიმართა გუშინ, საკმაოდ ფართომასშტაბიანი და მოცულობითი. როგორი ტიპის იყო ეს ღონისძიება რადიოსონალს რო შევახსენოთ და რა აქვს პირველადი გამოხმაურება უკვე? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მსმენელს. კონფერენცია, რომელსაც საერთაშორისო კონფერენცია ესე დავარქვით, რადგან ჩამოსული იყვნენ შვეიცარიიდან და პოლონეთიდან საგზაო უსაფრთხოების ექსპერტები, სპეციალისტები, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში ამ საკითხზე მუშაობენ. და სხვათა შორის ვიტყვი რომ ერთმა შვეიცარიელმა, რომელიც შედარებით ასაკში არის, ეს მამაკაცი გითხრა რომ 40 წელი ვმუშაობ ამ რეფორმაზე და ჩვენ სადღაც დაღუპულობა წლის განმავლობაში 1500-მდე გქონდა და ბოლო წლების განმავლობაში 200-მდე შევამცირეთ ეს რაოდენობა. ამიტომ ძალიან დიდი, ესე რომ ვთქვათ, დროის მომცველია ხოლმე და გრძელვადიანი არის ეს სფერო და ნუ აჩქარდებით, ნუ დაკარგავთ მოთმინებას, ან მოთმინებით და ესეთი სწორი ხედვებით მიაღწევთ თქვენ აუცილებლად ამ მიზანს. და ასევე ამ ექსპერტების განწყობა ძალიან იმედის მომცემი, სწორედ იმიტომ იყო, რომ დაინახეს ჩვენი გადაწყვეტილების მიმღები პირები, მოგეხსენებათ გუშინ ბრძანდებოდნენ ჩვენთან, მათი განწყობა, საკმაოდ ჯანსაღი და სწორი პოზიციები აქვთ, გუშინ გვესწრებოდნენ ქალაქ თბილისის მერი, როგორც ყოფილი კარგი კადრი იყო. ახალი ასე ძველი და ახალი მერი ქალაქ თბილისისა. დიახ, პარლამენტის უმრავლესობის ლიდერი ბატონი თალაკვაძე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი შალვახუთიშვილი და ასევე სხვა პირები და მათი აი ესეთი ერთიანი განწყობა იყო ძალიან ასე რომ ვთქვათ, სწორი პოლიტიკის განსაზღვრელი. უნდა აღინიშნოს ასევე გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენელი მინისტრის მოადგილე ქალბატონი ეკა, რომელიც დღეს ჩაგვერთვება, ვიცით, ტექინსპექტირების საკითხებზე ვისაუბრეთ და უმნიშვნელოვანესი არის ეს გარემოს და ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებაში, ვთქვათ, ის რეფორმა, რომელიც წინ გვაქვს, იყოს, ასე რომ ვთქვათ, არაფორმალური, არამედ შედეგის მომტანი. ამიტომ გუშინდელი კონფერენციით ჩვენ ვეცადეთ, რომ ერთის მხრივ ეს უცხოელი გამოცდილი და წარმატებული ქვეყნების გამტარებელი, ასე რომ ვთქვათ, რეფორმების გამტარებელი ექსპერტები ჩამოგვეყვანა და ეს გამოცდილება მოგვესმინა და მეორეს მხრივ, ვთქვათ, გაგვიაზრებინა დღეს სადგავართ იმ რეფორმებმა, რომელიც აქამდე გავატარეთ, რა შედეგი მოგვცა და ვთქვათ, რა ხედვა გვაქვს. და აქვე მსმენელს აუცილებლად უნდა ვუთხრათ, რომ 10%-ით არის შემცირებული ავტოავარიების რაოდენობა მიმდინარე წლის 8 თვის მონაცემებით, წინა წლის 8 თვის მონაცემებთან შედარებით. შესაბამისად, პოზიტიური ცვლილებებიც აზა უნდა აღინიშნოს. ჩვენ სამოქალაქო სექტორს არ გვინდა მხოლოდ უარყოფითი და მზარდი სტატისტიკის შესახებ ვისაუბროთ. ის რაც გაკეთდა, ქულათა სისტემა იყო ეს თუ საკანონმდებლო ცვლილებები, ამან თავისი ძალიან კარგი შედეგი მოგვიტანა. ეს გამამხნევებელია ყველა ჩვენგანისთვის, იმიტომ რომ რასაც ვაკეთებთ, ეს ძალისხმევა უკვალოდ არ იკარგება და ასევე მადლობა მინდა ყველა იმ ძღოლს და იმ ადამიანს გადავუხადო, ვინც ცდილობს, რომ დაიცვას წესები და აქტიურად არის ჩართული. ეს კამპანია არის, ეს არ არის მარტო ხელისუფლების გადასაწყვეტი საქმე, ეს არის ჩვენ თითოეულ ჩვენგანის დასაცავი წესები და უნდა გავერთიანდეთ ჩვენ თუ გვინდა რაღაც შედეგები ნახოთ საბოლოოდ პოზიტიური. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ უკვე განხორციელებული ეს ცვლილებები, რომლებიც ახსენეთ იგივე ქულათა სისტემა და ასე შემდეგ, ერთგვარი ტონუსია იგივე არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, იგივე საზოგადოებისთვის, რომელიც ხვდება, რომ ამ
ყველაფრის დაცვას მორიგი ნაბიჯი მოსდევს და იგივე მთავრობისთვის, რომელიც ხდება, რომ ყოველი გადაწყვეტილი ახალი სიახლე გადადგმული წინ ნაბიჯი მომდევნოსკენ მიმავალი სწორი გზა იმისთვის, რომ საბოლოოდ რაღაც ეს ყველაფერი ერთ სწორ დიდ ჩარჩოში მოექცეს, ხო? და პირველადი გამოხმაურება, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, რა არის იმ გუშინდელი კონფერენციისა, რომელიც გუშინ ჩატარდა. დიახ, როგორც მოგახსენეთ, ბატონი კახიკალაძე ესწრებოდა ღონისძიებას და უკვე რაღაცა გვიანვე მივიღეთ ზარი, რომ დღეს უკვე სამოქალაქო სექტორთან შეხვედრა სურდა, რომ თქვა ამ თემაზე. ჩვენ მანამდეც გარკვეული კოორდინაცია არსებობდა, მაგრამ უკვე მერის ამპლუაში, ახალი მერის ამპლუაში იყო პირველი შეხვედრა სამოქალაქო სექტორთან. თავიანთი გარკვეული ხედვები გაგვიზიარეს, ეს არ იყო გრძელი და თქვა ეს მაინც და მაინც სამუშაო რეჟიმში, მაგრამ ზოგადად ვისაუბრეთ, რომ მათ აქვთ ხედვა ეს ყვითელი ავტობუსები, რომლებიც დღეს ვსაუბრობთ, რომ და ამოვიდეს მოხმარები და სწორედ ამით ჩანაცვლებაზე არის გარკვეული გეგმები. გავის გაზის ბალონიანი ზოგიერთი. საუბარი არის ქვეითებზე გაკეთდეს აქცენტი და ჰაერის ხარისხზე შეიძლება ადგილობრივმა ხელისუფლებამ ასე პირდაპირ ვერ იმუშაოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ადვოკატირება და ლობირება ქალაქებმაც და ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმაც უნდა მოახდინონ, იმიტომ რომ ზუსტად ეს ქალაქები ქმნიან შემდეგ ქვეყანას და ასე რომ ჩვენ ძალიან იმედის, რავიც მომცემი შეხვედრა იყო და ასე ჯერჯერობით აი ესე ძალიან მაღალ და პოზიტიურ ნოტაზე ვართ და მცდელობაში ვნახავთ როგორ იქნება. გასაგებია. და მთავრობის ჩართულობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობოების ამ ინიციატივების ადეკვატურობის კვალდაკვალ, აი ამ ყველაფრის ერთგვარად წამახალისებელი და ბაზისი არის საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა, ხო? და მათი არაერთი ფინანსური დახმარება კონკრეტული პროექტების სახით და არა მხოლოდ ამ ხრივ რა მდგომარეობა გვაქვს. აი გუშინდელი კონფერენციაც იყო ცოცხალი მაგალითი, როდესაც შვეიცარიის და პოლონეთის პირადად ელჩებმა მხარი დაუჭირეს ამ პროექტს და მათი ინიციატივით მოხდა ამ ექსპერტების ჩამოყვანა. ეს არ არის ასე რომ ვთქვათ პატარა მხარდაჭერა, ეს უკვე ნიშნავს რომ ვთქვათ ეს ქვეყნები გვერდით გვიდგანან და ვიცით რომ ხვალ ევროკავშირის წევრი უნდა გავხდეთ და გარკვეული მზაობა უნდა იყოს. სადაც ტურიზმის განვითარებაზე აქვს ქვეყანას აქცენტი, იქ საგზაო უსაფრთხოება განუყოფელი ნაწილი არის, იმიტომ რომ არაერთი ტურისტი გვინახავს ჩვენ აქ ჩამოსული, გაოცებული ამ გზებზე უსაფრთხოების ნორმებით, სტანდარტებით თუ ზოგადად რეალური სიტუაციით და არაერთი დაღუპულა და დაშავებულა ჩვენს ქვეყანაში და პირადი მაგალითებიც ვიცი. ამიტომ ეს არის ქვეყნის რეპუტაცია, ჩვენი ქვეყნის და აი საერთაშორისო იმიჯი, რომ ეს გამოსწორდეს. ჩვენ ასევე როდესაც ეს ველოდით უცხოელების თამაშები რო იყო საქართველოს რამდენიმე კვირის წინ ეს ბრიტანეთის საელჩომ თავის გვერდზე დადო, რომ გააფრთხილა თავისი მოქალაქეები, დიახ, რომ აკრიმინალი დაბალია, მაგრამ გზებზე ავარიების რაოდენობა ძალიან მაღალია და იყავით ფრთხილად. და ესეც საკმარისია სხვას რომ თავი დავანებოთ თუ როგორ აღიქვამენ უცხოელები, ვთქვათ, ამ მდგომარეობას. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ კრიტიკა და ვთქვათ ესე, ეს არის ასევე ისინი მხარდაჭერასაც გამოხატავენ და ეს ფინანსურ მხარდაჭერაში, რჩევებში, ექსპერტების ჩამოყვანაში ამაში გამოიხატება. გასაგებია. პრინციპში ის რაც მათთვის ასეთი სენსიტიურია, ჩვენთვის დღევანდელი გადასახედით იმასთან შედარებით რაც იყო, საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა არანაირად არა დამაკმაყოფილებელი და მოდუნების საგანი. ჩვენ ახლა საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა ვახსენეთ ეკა და რადიოსვენელს როგორც უთხარი სტუდიაში ორი სტუმარი ყავს და ორ ადამიანთან გექნება დიალოგი საგზაო უსაფრთხოების თემაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების საინიციატივო ჯგუფის წევრი შვეიცარიაში ქართული სახლის დამფუძნებელი ბატონი ზვიად არაბიძე შემოგვიერთდა სტუდიაში საღამოშიდობისა. დიდი მადლობა ეკამ არაერთხელ ახსენა იმ ქვეყნის ექსპერტების ღვაწლი და მხარდაჭერა რომელშიც თქვენ ცხოვრობთ და სადაც თქვენ იყავით, თუმცა როგორც ხვდები, ასე ვთქვათ, იქაური თქვენი გამოცდილების შესაძლებლობის საქართველოსთვის გამოყენებას ფიქრობთ და ძალიან საინტერესოა თუ რა გეგმები გაქვთ და საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით როგორია თქვენი მოლოდინი და შეფასება მით უმეტეს რომ თქვენ აქ არ ცხოვრობთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მსმენელებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის.
ეს თემა ძალიან სენსიტიურია, მე მგონი არ არსებობს საქართველოში ადამიანი, ვისაც მინიმუმ 1.000 ან ოჯახის წევრი მაინც არ ყავდეს ავტოავარიის შედეგად დაღუპული. და ეს გრძელდება. როგორც ჩვენმა შვეიცარიელმა სტუმარმა გუშინ სხდომაზე აღნიშნა, ტერორიზმით მით უმეტეს პოლონეთში და საერთო სოფლიო მასშტაბითაც რო გადავხედოთ, უფრო ნაკლები ადამიანი კვდება, ვიდრე ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად სოფლიოს მასშტაბით. ანუ საგზაო ტერორი ცალკე პრობლემაა, რომელსაც ამ წუთში ყველა ქვეყანა მეტნაკლებად პრობლემად მიიჩნევს და ზოგი გლობალიზაცია რაღაც პრობლემებს მიაწერს და პრინციპში არც აქცევს იმხელა ყურადღებას, რაც პრინციპში ეკუთვნის ამ თემას. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა გითხრათ, 2002 წლიდან დროებით ჩამოვდივარ ხოლმე საქართველოში, შეიძლება ითქვას. ციურიხში სამოქალაქო ტრანსპორტის გამართულობა, ცხოვრების დონე სამაგალითოა ნამდვილად და ეს იყო ის პუნქტები, რის გამოც შვეიცარიამ გადაწყვიტა პოლონეთისთვის, ასე ვთქვათ, ესწავლებინა. საგზაო უსაფრთხოებისთვის მიეცა მაგალითი და შვეიცარიის დაფინანსებით იყო პროექტი, რომელიც ჩატარდა 3 წლის მანძილზე პოლონეთში. ну ამას რა თქმა უნდა მე დაემატა უკვე პოლონეთის თანხებიც, ევროკავშირის თანხებიც განვითარებისთვის, მაგრამ ეხლა ითვლება რომ ეს პროექტი ძალიან წარმატებით დასრულდა და იქიდან გამომდინარე რომ შვეიცარიის ელჩი პოლონეთში, რომელიც იმ პერიოდში მოღვაწეობდა პოლონეთში, ეხლა არის შვეიცარიის ელჩი საქართველოში. კარგი დამთხოვა. როგორც კი გადაწყდა ის რომ ეს პიროვნება მოდიოდა საქართველოში, ჯერ კიდე არ იყო საქართველოში ჩამონასვლელი, სტატისტიკები და ისინი მომაწოდეს, როგორც შვეიცარიაში მცხოვრებ აქტიურ ქართველს. საერთო მეგობრებიც ბევრი აღმოგვაჩნდა და დავიწყეთ სადღაც წელიწადნახევარი ალბათ ესე წელიწადნახევრის წინ ამ თემაზე საუბარი, ვინ შეიძლებოდა შემოგვეკრიბა ირგვლივ, რომ რაღაც ერთიანი ძალებით დაგვეწყო ამ თემასთან დაკავშირებით ბრძოლა. ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაცია არის ალიანსის საგზაო უსაფრთხოებისთვის, დიდი მადლობა მათ გუშინდელი ეს არ იყო ერთდღიანი წვალება, რა თქმა უნდა, ეს იყო გვირგვინი იმ წვალების, რაც გუშინ გამოჩნდა. ჩვენი იდეა იყო ეს გაერთიანება, როგორც უკვე ვახსენე და ანუ ხვალიდან იგივე შვეიცარიელ ექსპერტებთან ერთად, სამწუხაროდ პოლონელი ექსპერტები უკვე წასულები არიან და როცა გადაწყდა რომ შვეიცარიელი ექსპერტები მოდიოდნენ, ჩემი თხოვნა იყო რომ თუ შეიძლება 2 დღით ნუ ჩამოხვალთ, იმიტომ რომ თუ ჩამოხვალთ ჯობია ბარემ რამდენიმე დღე კონფერენციამდე და რამდენიმე დღე კონფერენციის შემდეგ იყოთ აქ, რადგან ცოტა უფრო ჩავიხედოთ სიღრმისეულად პრობლემებში და არ გამოვიდეს ის რომ შემდეგი ერთი სიტყვის სათქმელად კიდე თავიდან იყოს ამ ხალხის ჩამოსვლა, იმიტომ რომ ფინანსებთანაცაა დაკავშირებული იმათ დროს რომ თავი დავანებთ. პოლისთვის რა გეგმავთ? ანუ ხვალ ვიკრიბებით 9 საათზე სპორტსასახლეს წინ, ანუ სასტუმრო ჰოლიდეისთან, სადაც გავალთ რამდენიმე ისეთ ადგილზე, სადაც გახშირებულია საავარიო შემთხვევები და მსხვერპლი, სადღაც 2 საათიანი ტური გვაქვს თბილისის და ზაჰესის ჩათვლით და იქიდან ბრუნდებით საჯარო ბიბლიოთეკის შენობაში, საკონფერენციო დარბაზში ვიქნებით სადღაც ალბათ 4-5 საათამდე, სადაც უკვე სადღაც 7-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია, განათლების სამინისტროს ში მოწვეული ექსპერტებიც იქნებიან ფსიქოლოგები, პარლამენტის წევრები, არასამთავრობოები, რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვახსენე და ვფიქრობთ, რომ შევქმნათ სამუშაო ჯგუფი, ანუ ეს გადაწყვეტილია უკვე შეთანხმებულია თითოეულ ამ ორგანიზაციასთან და პიროვნებებთან, რომელიც უკვე ერთიანი ძალებით, ერთიანი კონტაქტებით, ერთიანი გამოცდილებით, ცოტა უფრო კომპლექსურად და უფრო გადანაწილებული შრომის ესე ვთქვათ, შრომის გადანაწილების შედეგად უფრო ეფექტური უნდა იყოს თითოეული იდეის თუ თითოეული პრობლემის გადაჭრის გზაზე. და იდეა შვეიცარიასა და პოლონეთს შორის, რაც წარმატებით დამთავრდა, ყველაზე ესე ვთქვათ თვალსაჩინო იყო ის, რომ მოხდა სამეგობრო ჯგუფების შექმნა სხვადასხვა დონეზე, ანუ NGO-ების შორის, პოლონური და შვეიცარიული NGO-ების, ასევე იყო პოლონური და შვეიცარიული საპარლამენტო ჯგუფების, რომლებმაც სადღაც 80%-მდე შვეიცარიული კანონმდებლობის გადაიტანეს პოლონეთში
მოხდა ამის იურიდიულად გამართვა, ესე ვთქვათ, შერწყმა პოლონურ კანონმდებლობასთან, რამაც გამოიწვია იგივე გადასახადების გაზრდა ჯარიმების შემთხვევაში, რაღაც შემთხვევაში მართვის მოწმობის ჩამორთმევა და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე მძიმე ძღოლისთვის მართვის მოწმობის წართმევა. კი ბატონო. თორე ფულს ასე თუ ისე სხვადასხვა შესაძლებლობების მქონე ადამიანს იმდენს ვერ დაუწესებ რომ ეტკინოს. ჩვენ ახლა ახსენეთ რაღაც პასუხისგებლობების გადანაწილება საერთო საქმის შესასრულებლად. ეკა და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, იგივე გელოს ორგანიზაცია და სხვები სულ გაიძახიან და ეს ასე ვთქვათ ჩვენი საერთო საძახისი გამოდის, რომ არსებობდეს ერთი ძირითადი ხაზი საგზაო უსაფრთხოების მხრივ ყველასთვის ასე ვთქვათ გენერალური დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ვიხელმძღვანელებთ, რაც არ არის და ჩვენ ასე ვთქვათ მოზაიკურად გვიწევს ნაწილ მუშაობა. ამ მხრივ ეკას განწყობა კი ვიცი, მაგრამ ახლა როგორია მდგომარეობა თუ შეგიძლია გითხრა და თქვენ გითხარით თქვენი მოლოდინი, თქვენი გადმოსახედიდან როგორია? ზუსტად გვაქვს 2 წუთი და თითო წუთს გაძლევთ, რომ გადაცემის პირველ ნაწილამდე ამ კითხვაზე გამსაჯულოს. ჩვენ მოგახსენებთ, რომ ეკონომიკის სამინისტრო განსაზღვრავს ტრანსპორტის პოლიტიკას ქვეყანაში, არის სტრატეგია ზოგადად რამდენიმე წლიანი და სამოქმედო გეგმა, რომელიც მხოლოდ ერთ წელზე იყო, თქვათ 2017 წელზე იყო გაწერილი. მაგრამ ახლა უკვე დროა, როდესაც შემდეგი წელი უნდა დაიგეგმოს. აქ ვერ გეტყვით მე რომ რაღაც ისეთი განსაკუთრებული ხედვა არის, რაც ითვალისწინებს, თქვათ, რამდენი ადამიანით ნაკლები, რამდენი სიცოცხლე უნდა გადავარჩიოთ ყოველწლიურად, გარკვეული ინტერვენციების განხორციელებით. ჩვენ ბუნებრივია ნულამდე გვინდა დაყვანა, მაგრამ ძალიან რეალისტები რომ ვიყოთ, აქ ისე უნდა დაიგეგმოს ეს, თქვათ, წელიწადში 5%-ით ან 10-ით და ასე შემდეგ, ხო? თუმცა ჯერჯერობით ჩვენ ამას ვერ მივახციეთ სამინისტროებთან, რომ აი ეს კონკრეტული გეგმა დავდოთ. და საუბარია, რომ ჯერჯერობით მაინც ახალი დოკუმენტია, მაინც ახლად შექმნილი საკოორდინაციო ჯგუფია და რთული არის ამის განსაზღვრა. ასევე ძალიან ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ თავისი ბიუჯეტი არ გააჩნია ამ საკოორდინაციო რგოლს და ბიუჯეტის და ფინანსური, თქვათ ესე რომ ვთქვათ, უზრუნველყოფის გარეშე ძალიან რთული არის ზოგადად გზებზე უსაფრთხოების ამაღლება, რამდენჯერაც არ უნდა შევიკრიბოთ და ვისაუბროთ, ეს არის გასაკეთებელი. იმიტომ სანამ ჩვენ ხელისუფლება არ გვეტყვის, რომ საგზაო უსაფრთხოების ამაღლებას ეს ბიუჯეტი მიეძღვნება და კონკრეტულად აი ამ აქტივობებში დაიხარჯება, მანამდე ცოტა მხოლოდ საუბრის დონე გამოგვდის. გასაგებია. ზვიად ბოდიში ახლა არ გვაქვს დრო რომ გაგვცე პასუხი, თუმცა გადაცემის მეორე ნაწილში, როდესაც მოგცემთ სიტყვას, ამ კითხვაზე პასუხის გაცემით დავიწყოთ დიალოგი, რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზა და კვლავ პირდაპირ ეთერში ვიქნებით საგზაო უსაფრთხოების თემაზე საუბრით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2921188 2921199. ვუსმენთ ერთმანეთს. ამ მშვიდობისა კვლავ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღეს საუბრობთ ისეთ თემაზე, როგორიცაა საგზაო უსაფრთხოების რეფორმები. ჩვენ ინტერაქტივის კითხვაა, თუ რამდენად იცნობთ მოსალოდნელ ცვლილებებს, რომელიც მანქანების ტექნიკურ შემოწმებასა და დარღვევების კონტროლის ახალ მექანიზმს ეხება 2921188 ან 2921199 ამ ნომრებზე ველოდებით თქვენს დარებს. ჩვენ ორი სტუმარი ყავს ეთერში, ახლა კი სატელეფონო დიალოგში ამოგთავაზებთ იმისთვის, რომ ავტომობილების გამონაბოლქვიდან გამომდინარე ქვეყანაში არსებული გარემო პირობების მდგომარეობის მხრივ სრული და რეალური სურათის შესახებ გავიგოთ. ეკატერინე გრიგალავა, გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილეა ხაზზე. საღამოშვიდობისა, ქალბატონო ეკატერინე. საღამოშვიდობისა. უღრმესი მადლობა, რომ მოახერხეთ და გვერდით პირდაპირ ეთერში. ქალბატონო ეკატერინე, ორი კითხვით შეგაწუხებთ სულ. ერთი, როგორი მდგომარეობა გვაქვს ეს მოკლე შეფასებით გამონაბოლქვისგან გამომდინარე დედაქალაქში, თუნდაც ამ ქვეყანაში, გარემოს მდგომარეობა როგორია და მეორე, იგივე საწვავის ხარისხის კონტროლის მხრივ რა ეტაპზე ვართ? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემას მივუძღვენთ თქვენი გადაცემა. თუმცა მნიშვნელოვანია, რაც შეეხება ჰაერის დაბინძურებას სატრანსპორტო სექტორიდან,
მე მგონი ყველა მითის უკვე რომ სწორედ დიდი წილი ჰაერის გაბინძურებისა ავტოსატრანსპორტო სექტორიდან მომდინარეობს დაახლოებით 70%. იმის გათვალისწინებით რომ 2004 წლიდან მსუბუქი ავტომობილებისათვის სავალდებულო ტექნიკური დათვალიერება გაუქმებულია, ასევე იმის გათვალისწინებით რომ ავტოპარკის დაახლოებით 90% 10 წელზე მეტი ხნისაა, მაღალია იმის ალბათობა რომ ავტოპარკის დიდი ნაწილი ტექნიკურად გაუმართავია. ამ წუთას ჩვენი ანალიზის საფუძველზე შეიძლება ითქვას რომ ყველაზე დიდ პრობლემას ჰაერის დამაბინძურებლების თვალსაზრისით წარმოადგენს მტვრის უმცირესი ზომის ნაწილაკები და ასევე აზოტის ჟანგი და აზოტის ტრანსპორტი. ალო. ბატონო ეკატერინე, გესმით და საწვავის ხარისხის კონტროლის მხრივ რა მექანიზმები მოქმედებს დღეისთვის ქვეყანაში? საწვავის ხარისხის კონტროლი სახელმწიფო კონტროლის საწვავის ხარისხზე სულ 2 წელია რაც აღდგა ჩვენს ქვეყანაში. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი პერიოდულად ამოწურებს საქართველოში რეალიზებულ ყველა ტიპის საწვავს და მინდა გითხრათ რომ ასევე ხორციელდება საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის საფუძველზე 2012 წლიდან მაგალითად ბენზინში გოგირდის შემცველობა 25-ჯერ შემცირდა, ასევე სხვა მამრე კომპონენტების წილი და 2017 წლის 1 იანვრიდან საქართველოში რეალიზებული ბენზინი შეესაბამება ეგრეთ წოდებული ევრო 5 სტანდარტს. ამას ადასტურებს ჩვენს მიერ განხორციელებული სახელმწიფო კონტროლი საწვავის ხარისხზე და ასევე სერტიფიცირებული ლაბორატორიების მიერ ჩატარებული ანალიზები. ასევე მცირდება გოგირდის შემადგენლობა დიზელშიც და 2019 წლიდან დიზელი უკვე საქართველოს რეალიზებული დიზელი ეგრეთ წოდებული ევრო 4 სტანდარტის შესაბამისი იქნება, თუმცა აქვე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ დღეს საქართველოში რეალიზებული დიზელი გაცილებით უფრო უკეთესი ხარისხის არის, ვიდრე ამას ეროვნული სტანდარტი ითვალისწინებს. ანუ ქალბატონო ეკატერინე, დღეის მდგომარეობით სახელმწიფო კონტროლის მექანიზმის ამოქმედების შედეგად საწვავის ხარისხისა, შეგვიძლია თქვათ, რომ მომავალში ავტომობილების გამონაბოლქვის დაბინძურების მიზეზი შეიძლება მანქანების სისტემის გაუმართავობა იყოს და არა საწვავის უხარისხობა? ნამდვილად საწვავი არის იმ ხარისხის, რასაც ითვალისწინებს საკმაოდ გამკაცრებული ეროვნული სტანდარტები, რომელიც თანდათანობით სრულად მოდის შესაბამისობაში ევრო სტანდარტებთან და თუ კი რა თქმა უნდა გაუმჯობესდება ავტოტრანსპორტო პარკის ტექნიკური მდგომარეობა, უფრო გამართული ავტომობილები იმოძრავებენ საქართველოში, რა თქმა უნდა ეს აუცილებლად იქონებს დადებით შედეგს ჰაერის ხარისხზეც და ჰაერის სისუფთავეზეც. განსაკუთრებით იმ 2 დამაბინძურებლის უბრალოდ განსაკუთრებით აზოტის ორჟანგის მხრივ, რომელიც წყარო სწორედ არის ავტოტრანსპორტი. გასაგებია, დიდ მადლობას მოგახსენოთ იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ეკატერინე გრიგალავა, გარემოსდაცვის მინისტრის მოადგილე, გესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში. პრინციპში ეს მდგომარეობა ის რომ საწვავის ხარისხის კონტროლი მიმდინარეობს და როგორც გითხრა უკვე შედეგები არის ეს ძალიან კარგია, იმ მხრივ რომ ცოტა მეტი ნდობა იქნება ქვეყანაში იგივე იმ საწვავის მიმართ, რომელსაც ვასხამ, იმიტომ რომ იყო ხშირი შემთხვევა, როდესაც მაღალი ოქტანობის, კარგი საწვავის მეც იხდიდა ადამიანი და მაინც არა ისახებოდა ეს დადებითად მისი მანქანის გამართულად მუშაობაზე. რადგან ასე თქვათ კომპეტენტური ამ საკითხში გვესაუბრებოდა უკვე იქიდან გამომდინარე რომ უკვე მცირე დრო გვრჩება, ამიტომ მე მორიგი კითხვით გადმოვალ თქვენთან. ბატონო ზვიად, პირველ რიგში გაძლევთ საშუალებას რომ გასცეთ პირველ კითხვას პასუხი დროის უქონლობის გამო, რომელსაც ვერ უპასუხეთ და ასევე აქვე კითხავთ მოლოდინი როგორი გაქვთ ქვეყანაში საგზაო უსაფრთხოების მდგომარეობის გამოსწორების მხრივ დაახლოებით 2 წუთს გაძლევთ მეც ვერა. დიდი მადლობა. ერთი რაც ხა ქალბატონი ეკატერინეს ნათქვამიდან მინდა უბრალოდ გამოვიტანოთ დასკვნა რაღაც ორმაგი სტანდარტი დავინახე ამ იმაში, არ ვიცოდი ესეთი რაღაცა თუ იყო, ანუ 2017 წლიდან 1 იანვრიდან უკვე გამკაცრებული, ესე იგი, ევრო 5 სტანდარტის ბენზინი გვაქვს და 2019 წლიდან იცვლება ევრო 5 სტანდარტზე დიზელი. მაგრამ ამბობს რომ უკვე ის ხარისხი გვაქვს, რასაც 2019-ში ველოდებით. არა, უკეთესი არისო 4-ზე, მაგრამ ეხლა რო ცუდი სტანდარტი გვაქვს საქართველოში, არნიშნავს რომ კარგად არის საქმე. ანუ ეხლანდელ სტანდარტზე უკეთესი დიზელი არნიშნავს კარგ დიზელს. გასაგებია. ანუ ხვდებით ხო რას ვამბობ? ეს სტანდარტი არის ძალიან ცუდი, ასე რომ ვთქვა. ანუ სტანდარტი გვაქვს გასაწევი. და თვითონ ხვდებიან თავისი ასაწევია პრინციპში, ჩემგან ხა არ მოხდება მაგაზე სამწუხაროდ წვდომა არ არის.
დიდი მადლობა კითხვისთვის, ესე ვთქვათ, მოლოდინები, რასაც შეეხება სახელმწიფომ უნდა დაინახოს, რომ ეს არ არის ერთი და ორი რომელიმე ორგანიზაციის ან მარტო საგზაო უსაფრთხოების თემაზე მომუშავე ორგანიზაციების პრობლემა. უნდა იყოს სხვადასხვა თემაზე მომუშავე ორგანიზაციების გაერთიანება და აქ თუ ჩაერთვებიან სხვადასხვა ექსპერტები, რომლებიც სხვადასხვა ორგანოებში და სამინისტროებში არიან მიწვეული, მით უმეტეს მოხარულები ვიქნებით. ანუ განათლების სისტემაში ინფორმირებულობა ბავშვების ძალიან მნიშვნელოვანია. ეს თუ დღეს უკვე მშობლების ინფორმირებულობაზე არ აისახება მინიმუმ წინ გადადგმული ნაბიჯია მომავლისთვის და ყველა ვარიანტში ერთობლივად, ესე ვთქვათ, რამდენიმე ორგანიზაციის გაერთიანებით იმედი მაქვს, რომ უფრო ადვილი იქნება იმის მიღწევა, რაც თითოეულმა აქამდე შეიძლება ცალ-ცალკე ვერ მიაღწია. ჩემი იმედები ესეთია და რაც შეეხება საერთოდ საგზაო უსაფრთხოებას, ტურიზმის თემაც იყო ნახსენები, თვითონ ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, მე მგონი ტურისტი ჩამოვა თუ არ ჩამოვა, ჩვენ უნდა ვიყოთ ჯერ უსაფრთხოდ და მე უზრუნველყოთ, რა თქმა უნდა. ჩვენ თუ უსაფრთხოდ ვიქნებით, ისიც უსაფრთხოდ იქნება. მაგას ვამბობ. ანუ ესეთი რაღაცეები ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ამ წესიერ გზაზე ყოფნისთვის და ევროინტეგრაცია შეიძლება იყოს ცოტა ხანში თემა. ამ წუთში გერმანიის კანცლერიც კი ამბობს ქალბატონი მერკელი, რომ ჯერ მაგ თემაზე ნუ გველაპარაკებითო. ჩვენ გვაქვს სტანდარტი და სწორება. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივახციოთ ამას. ჩვენი, ანუ მიზანი უნდა იყოს ის, რომ იქ შევალ თუ არა ვიყოთ იმ დონის, აქ არ არის, ანუ შეიძლება იქამდე სანამ ჩვენ მივალთ ევროკავშირის სულ აღარ იყოს იმ შემადგენლობის როგორც არის, უკვე ჩანს მიზეზები. კი ბატონო. აქედან გამომდინარე, ანუ ბევრი რაღაცა არის ისეთი, რაც ჩვენ გასაუმჯობესებელი გვაქვს. სხვას, ესე ვთქვათ, სხვა მოგთხოვს თუ არა ამის გაუმჯობესებას არა აქვს, აზრი ჩვენთვის უნდა გავაუმჯობესებია. მაგრამ ფაქტია, რომ უკვე წლებია ეს თემა, ასე ვთქვათ, აქტიურობს და გენერირება მისი მუდმივია და ამ გენერირების მიზეზი სწორედ ძირითადად, რასაც მე ვაკვირდები, არასამთავრობო ორგანიზაციების აქტივობა, საერთაშორისო ორგანიზაციების ხარდაჭერა და კარგია, რომ მთავრობა ფეხდაფეხ მიყვება ამ ყველაფერს. ეკა, აი ამ ჩემი რეზიუმეს გამოძახილი ერთგვარი ის, რომ ხვალ პირველი რიცხვიდან დარღვევაზე კონტროლის მექანიზმი ამოქმედება ახალი, მოდი მსმენელებს შევახსენოთ რა ტიპის არის ეს მექანიზმი და შემდეგ 2-3 სიტყვით შევახსენოთ თუ როდიდან დაიწყება ავტომობილების სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირება. აუცილებლად ტექნიკური ინსპექტირებით დავიწყებ, რომელიც 1 იანვარს ზალაში შედის, თუმცა აქვე ყველა მსმენელს მინდა ვუთხრა, რომ ეს არ ნიშნავს, რომ 2 ან 3 იანვარს მაინც და მაინც გააჩერებს პოლიცია და მოთხოვს თქვა გაიარა თუ არა მან თუ აქეს ფირნიში. არა, ნიშნავს იმას, რომ პირველიდან უნდა დავიწყოთ უკვე მისვლა ცენტრებში და ჩვენი ავტომობილების შემოწმება. ეს არის 2 წლიანი პროცესი, ასე რომ ვთქვა, იქნება დაყოფილი დიფერენცირებული ავტომობილები ძრავის სიდიდის მიხედვით, ზომის მიხედვით და ასევე სხვა პარამეტრები, ანუ იმიტომ რომ ჯერჯერობით ტექნიკურადაც არ ვართ ჩვენი მდონეზე, რომ ეს მთლიანი ავტოპარკი ვთქვათ ერთ წელიწადში ერთბაშად შევამოწმოთ. შესაბამისად ეს სამინისტრო ამას აუცილებლად გამოაცხადებს ჩვენ ველით ამას. ამ განცხადებას რაც შეეხება ყველაზე მთავარი ხვალიდან რომ იწყება კამერები, ჭკვიანი კამერები დამონტაჟებულია, როგორც გუშინ გითხრა მინისტრის მოადგილემ ბატონმა ხუთიშვილმა 100 კამერა არის თბილისში, ჭკვიანი კამერები დამონტაჟებული. წლის ბოლომდე დიდ ქალაქებში იქნება სრულად მოცული, თუმცა 2018 წლის ვთქვათ დასაწყისისკენ უკვე 3000 კამერა საქართველოს მასშტაბით დამონტაჟდება. აი ამის მიზანი კიდევ ერთხელ მინდა გავმარტო არის უსაფრთხოების ამაღლება და ადამიანის ქცევის შეცვლა უკეთესობისკენ. რათა შემცირდეს საგზაო შემთხვევები, ფატალური შემთხვევები. ეს კამერები მიუხედავად იმისა, რომ ქულებს არ წერენ, აბსოლუტურად ყველა დარღვევას აფიქსირებენ, მათ შორის ეს არის ღერძულა ხაზის გადაკვეთა და საპირისპირო ზოლში მოძრაობა, ტითელ შუქნიშანზე გავლა, ასევე ბას ლაინს როგორც ვეძახით ჩვენ ავტობუსის ზოლში გადასვლა.
და აი სიჩქარის გადაჭარბება არ ვიცი თუ თქვი სიჩქარის გადაჭარბება დიახ აი ეს 4 დარღვევა რომელსაც აფიქსირებს ავტომატურ რეჟიმში თუმცა თუ ოპერატორი ზის და თქვა უყურებს ამ შემთხვევაში ღვედით შეიძლება დააფიქსიროს თავად ოპერატორმა და მოტოციკლეტის ჩაფხუტის არ ქონა იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ ხა გამკაცრდა ჩაფხუტის არ ქონაზე ასევე ჯარიმები და მოთხოვნა არის ყველას მინდა უთხრა რომ ჩაფხუტი დავისარგებლოთ აი ასეთი მიდგომით ამ ჭკვიანი შუქნიშნების უკაცრავად კამერების გამოყენებით უკვე არც ერთი დარღვევა არ იქნება უგულებელყოფილი და პატრული დგას თუ არა უკვე არავითარი მნიშვნელობა აღარ აქვს და გადახდის სისტემაც შეიცვალა ანუ თუ 10 დღის განმავლობაში თქვათ იმ ჯერჯერობით დაჯარიმდებიან SMS-ი მივიღოთ და ყველას ვისარგებლებ შემთხვევით და ყველას ვეტყვი რომ დაფიქსირებული იყოს თავიანთი ესე რომ ვთქვათ მათი პირადი ნომერი რათა დროულად მიიღო შეტყობინება დაჯარიმების შესახებ და თუ 10 დღეში გადაიხდიან 20%-ით შეღავათი თავაზობს როგორც თქვათ სახელმწიფო თუ 10 დღის შემდეგ უკვე შეღავათის გარეშე და თუ ერთი თვის მერე შემდეგ უკვე საურავი ერიცხება დიახ და ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ზაზა ვიცოდეთ რომ თუ ადრე იყო თქვათ თავიდან აცილების აი გადაუხთელობის თქვათ ეს სინდრომი ეს უკვე აღარ გამოვა რადგან პოსტით თუ არ ჩავიბარებთ სახში მიტანილ ჯარიმას შემდეგ ვებგვერდზე განთავსდება და უბრალოდ რაღაცა პერიოდის შემდეგ ჩვენს მართვის მოწმობას ვადა გაუვამ დაიბლოკება. ჩვენი პირადი ინტერესია თითოეული მძღოლის რომ დროულად გადაიხადონ ეს ჯარიმები, მაგრამ უმჯობესი არ დაარღვიონ, რა თქმა უნდა. ასეგებია. მოკლედ, პატიცემულო მძღოლებო ხვალიდან აქამდე თუ რადარები იყვნენ შემოწმებლების სიჩქარისა, ხვალიდან საქმეში ერთვებიან ჭკვიანი კამერები, რომლებიც უკვე დამონტაჟებულნი არიან თბილისის მასშტაბით, რომლებიც უკვე დაამონტაჟეს თბილისის მასშტაბით და ეს კამერები საკმაოდ ჭკვიანები არიან იმისთვის, რომ უფრო მეტად აღმოაჩინონ ის დარღვევები, რომლებსაც ასე ვთქვათ, ასე ხაზგასმით, რომელიც ხაზგასმით არ იკვეთებოდა სხვა ჩვეულებრივი კამერების პირობებში, ასე რომ კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდოთ საქმეს და ვიაროთ უსაფრთხოდ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგბრძანდით, გამონახეთ დრო და წარმატებებს გისურვებთ. უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ ვუსმენთ ერთმანეთს. მადლობა ნახვამდის. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს.